მე ვარ საკო პაპუაშვილი, მერაბის გუნდის წევრი. სოფოც ამ შემთხვევაში ძალიან ისეთი სტაბილური, კარგი გობოა. იცის რა უნდა, რა თავარია. ეს ძალიან დადებითთვისება, თუმცა არ იცი ესეც კარგი. როცა იცი რა გინდა, ესეც კარგია, თუ გააკეთებ ხოლმე და ამ შემთხვევაში სოფო ესეთი იცის რა არასაკეთებს. მე მღერი 20 რეიტინგის სიმღერას, ძალიან ძველი სიმღერაა. მას ქვია Try a little tenderness. აღარ დაფსოთ ჩემი ინტერპრეტაცია მაქვს აკეთებული და რა თქმა უნდა, ბატონ ერთთან ერთად შეთანხმებით მოხდა ამ სიმღერის შერჩევა. თუ აქამდე ვიყავი ძალიან სტილირეული, ეხლა აბსოლუტურად შევიცვალე ამ სიმღერით და უფრო ისეთია რაღაც გიჟური. საინტერესო ადამიანი, რომ სულ იზიარებს სხვის საზრს და სულ ეკითხება ყველას, რა და ეს ძალიან მომწონს მაშინ, რომ ძალიან რთულია, როდესაც ამ მასაკში რაღაცას აკეთებ და ხალ ძალიან ფიქრაჟებული, ძალიან რთულად გამოდის მე ამ რაღაცა, რომ შეცდომას დაუშვებ, როცა უკვე აგერ მაგალითად მე ვარ ადამიანი, რომელსაც ძალიან ბევრი შეცდომა დაშვებული. მე შემიძლია გაგიზიარო შენ რომ აღარ დაუშვა შეცდომა, მაგრამ და აი ეს შეიძლება მე ამით მივეხმარო და სოფო იყენებს ამ ყველა. მერაბის ფანტასტიკური ადამიანია, რომ ხალხ ჩემთან ურთიერთობაში არამედ ყველა კონკურსანტთან, საერთოდ მე მგონი ყველასთან, არა მხოლოდ კონკურსანტებთან, ძალიან მიყვარს და მართლა ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ის კუნჩი მოხვდი. ძალიან დიდი მადლობა, კაია, კაია. რა აი ბარი ბგერები, ახლა ძა ფილოსოფიაში ვარ წავიდეთ, არ ბგერები ისეთი რომ ისე ჟღერს რომ აი გაგაჟრიანებს რა. ყველა გზნობს მაგას. აი ესე დაიჭირე და უნდა მოიგო რა. ჩემო გულშემატკივრება. გპირდებით რომ ჩემს მაქსიმუმს გავაკეთებ და ვიმღერებ მხოლოდ თქვენთვის. თქვენგან კი მხარდაჭერა მჭირდება. კარგია, კარგია, დაში მომწონს, ძალიან მაგარია. თქვენთვის მღერის სოფო ბაბუაშვილი, try a little tenderness.
მომღერალი, რომლის შეფასებასაც ახლავთ ხო ნინოს ტრადიციულად. Ну, это შემთხვევა, რომ მართლა მინდა რომ გნახო ფინალში, იმიტომ რომ იმდენად მომეწონა შენი ხმა, შენი ტემპი, იმდენად ნიჭიერი ხარ, რომ აუცილებლად უნდა გნახო ფინალში და გთხოვთ დაუმესიჯეთ სოფოს. სტეფანე და მაია, თქვენი აზრით საინტერესოა ჩვენთვის. ძალიან მაგარი გოგო, ძალიან მაგარი მონაცემები, ძლიერი ხმით. ხალხო, დაუმესიჯეთ. მადლობა, დათო. მე ყოველთვის გულშემატკივრობდი და გძნობდა თვითონაც დარწმუნებული ვარ. აი რეპეტიციაზე მენიშნა, ერთადერთი რაც მაკლდებოდა ხოლმე იყო ტემპრალურად, რომ მეტი სიძლიერე მინდოდა, რომ ტემპში და დღეს ისეთი მივიღე, რომ აი შენ თავს გადაახტ და გილოცავ და არ ვიცი რა. გულშემატკივრობ ფერდული და სული. და თავარია მერაბის აზრი. მე მადლობელი ვარ ჩემ მეგობრებს, იმიტომ რომ იმდენი კარგი და სწორი სიტყვა უთხრეს, რომ მე უბრალოდ ვეტყვი. გულშემატკივრებს და ყველას მაყურებელს რომ უნდა ნახოთ ესეთი ადამიანები ფინალში და მე ვფიქრობ უნდა დაუმესიჯოთ. ბრავო. ძალიან დიდი. სოფო პაბუაშვილი 09393914 ხო გარეკოს და დაუმესიჯოთ ხო ჯეოსელის და ლაილაის აბონენტებს.